საქართველოს საჯარო სკოლებში 4-დან 16 კლასების მოსწავლეებს დიაგნოსტიკური ტესტირება ჩაუტარდებათ. შედეგების მიხედვით მოხდება მოსწავლეების საგანმანათლებლო საჭიროებების გაანალიზება და შესაბამისი აქტივობების დაგეგმვა მათი წინსვლის ხელშესაწყობად. მიღებული შედეგები არ ახდენს ზეგავლენას წლიურ ნიშანზე და მხოლოდ განმავითარებელი შეფასების ფუნქცია აქვს. Პროექტ ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში საჯარო სკოლებში ტარდება დიაგნოსტიკური ტესტირებები. შედეგები არ იმოქმედებს საბოლოო მოსწავლეთა შედეგებზე, უბრალოდ დიაგნოსტირების მიზნით ტარდება ყველა საგანში, ეს არის მე-4-მე-9 კლასი. შეფასდებიან ბავშვები განმავითარებელი შეფასებით და მიზანი ამ ტესტირების არის სწორედ ის, რომ ამ პროექტის შემოსვლით სკოლებში რა შედეგები დაიდო, რაზე იმოქმედა ამ მოსწავლეზე ორიენტირებულმა ამ პროექტმა. Ამერ როგორც პედაგოგი მივესალმები განათლების სამინისტროს ამ რეფორმას. მიმაჩნია, რომ ის უფრო გაზრდის მოტივაციას და ჩართულობას ბავშვებში და უფრო კარგად აისახება მათ შედეგებზე წლის ბოლოს.